ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, ყველას გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, ხსენებას წმინდათა მოწამეთა ქვათახევის მონასტერში მოწყვეტილთა. მოგეხსენებათ, რომ ეს მოვლენა იყო თემურ ლენგის შემოოსევებისას, რომელმაც რამდენჯერმე აახოხრა საქართველოს და ისეთი ძიმე იყო მისი შემოსევები, რომ მას შემდგომ საქართველოს სამეფო დიდი ხნის მანძილზე წელში ვერ გასწორდა. ძალზე დიდი ზიანი მიაყენა თემურ ლენგმა ჩვენ სამშობლოს. მიაყენა თავისი არა საბრძოლო ოპერაციებით, რომელშიც რა თქმა უნდა იყო შეტაკებაც, იყო ნგრევაც, არამედ მიზან მიმართული სისასტიკით. და ეს სისასტიკე გამოწვეული იყო რამოდენიმე მიზეზით. პირველი მიზეზი ის, რომ საქართველო და ქართველიერი ქრისტიანიერი იყო. მეორე მიზეზი იყო ის, რომ ქართველიერი არ ურგდებოდა ტრის შემოსევას, ტარვალის გახარებას ჩვენს მიწა-წყალზე და ამ წინააღმდეგობამ, რა თქმა უნდა, გააბოროტა, გააშმაგა მომხდური და სულ უფრო მეტ სისასტიკეს იჩენდა ის. და იმასაც კი ვხედავთ ჩვენ, რომ ამ სისასტიკეში და ამ დაპყრობაში მიზეზი და მიზანი კი არ იყო მხოლოდ დაპყრობა და დამორჩილება ერის. იმიტომ რომ მიზანი კი არ იყო დამორჩილება ერისა და ქვეყნის, იმიტომ რომ სხვა მრავალი ტრის შემოსევა გადაგვიტანია და ზოგადად, როდესაც მტერი შემოესევა ქვეყანას, მას აქვს რამოდენიმე მიზანი. და ერთ-ერთი მიზანი არის, რომ ამ დაპყრობისა და შემოსევის შედეგად ნადავლი ხელთ იგდოს, ანუ გამდიდრება. ეს სხვადასხვა სახით ხდება, არის საომარი ნადავლი, საბრძოლო, ის სხვადასხვა სახის შეიძლება იყოს. ადამიანიც ნადავლია ომის დროს. სამწუხაროდ ომის კანონი არაადამიანურია. შემდგომ ადებენ ამა თუ იმ დაპყრობილ ქვეყანას თუ ერს კონტრიბუციას, გადასახადს და ის იხდის მერე ამ გადასახადს. აქვს ვალდებულება, რომ სამხედრო ძალით დაეხმაროს დამპყრობელს მის მიერ ნაწარმოებ ომებში.
მაგრამ თემურლენგმა ეს ყველაფერი რო იტყვიან უარყო მისთვის მიზანი იყო საქართველოს ისეთი დაპყრობა და აოხრება ქართველი ერისა, რომ არავინ არ დარჩენილიყო მოწინააღმდეგე და არ გაეწია მისთვის ბრძოლა, არ გაეწია წინააღმდეგობა. ანუ აი ასეთი დაპყრობა, გავერანება და დაკნინება ერისა. და ამის მაგალითები ჩვენ სხვაც გვაქვს ისტორიაში, ჯალალედინის შემოსევის დროს, აღა მაჰმად-ხანის შემოსევის დროს, როგორც ცდილობდა მომხდური, რომ არა მხოლოდ ფიზიკურად გაეტეხა ერი, არამედ მორალურად დაეკნინებინა, გაეჩანაგებინა. ამიტომაც სთავაზობდა სიწმინდეების შეურაცხყოფას. ეს ნიშნავს, რომ შენ სულიერად, მორალურად გაგტეხეს, დაგაკნინეს. არა გაქვს არაფერი სულში, რაზედაც თავს დაძდებ. ვერ უკვე დაპყრობილი ხარ ყველანაირად, რასაც ქვია შენი ცოლი, შვილი, მშობლები, ყველაფერი რო იტყვიან ან მოკლულია, ან დაპყრობილია და წინააღმდეგობის ძალა არ აქვს. და მე სიწმინდეებს მიადგნენ, იმიტომ რომ საბოლოოდ გაეტეხათ ერის სულისკვეთება. იმიტომ რომ სიწმინდეების თაყვანისცემა ჩვენში კავშირში არის მარადისობასთან, უკვდავებასთან. ქრისტეს და ყოვლადწმინდა დედაღვთისმშობლის ხატი ჩვენ მარადისობაზე და სულის უკვდავებაზე გვახსენებს დღემუდამ. და თუ მას უარყოფთ, სულის უკვდავებას უარყოფთ. სულის უკვდავებას თუ უარყოფთ, უკაცრავად და ვემსგავსებით უკვე პირუტყვს, რომლისთვისაც მნიშვნელოვანი არის ბაგაში საკმარისი საკვები, სითბო, წყალი და კარგი მოვლა. და სხვა არაფერი. მას არ აქვს არც შემოქმედების ნიჭი, არც სულის უკვდავება. მას არ გააჩნია ხატება და მსგავსება ღვთისა. კი, ისიც ღვთის ქმნილებაა, მაგრამ არა მსგავსი და არა ხატი. და ქვათახევის მოწამეები ზუსტად არის მაგალითი და სიმბოლო თუ როგორ აქ შეკრებილმა ადამიანებმა, მონაზვნებმა და ერის ადამიანებმა სულის უკვდავებაზე უარი არ სთქვეს. რა უნდოდა მტარვალს? აქ მონასტერს ვინ შეაფარებდა თავს? ძირითადად ქალები, ბავშვები, მოხუცები, იმიტომ რომ იარაღის ხელში დაჭერა ვისაც შეეძლო, ყველა
გასული იყო საბრძოლველად. ან დაღუპული იყო, ან თავი ჰქონდა სადაც შეფარებული. გაბოქვაბულს თუ ტყეს. მონასტერს თავში აფარებდა ადამიანი, რომელიც დატოვებდა სოფელს. შეაფარებდა იმისათვის, რომ გადაეტანა ეს შემოსევა და კვლავ დაბრუნებულიყო თავის სოფელში. და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს იქნებოდნენ ქალები და ბავშვები, იქნებოდნენ მოხუცები. და რა უნდა მოსთხოვო მათ? განა რამე განსაკუთრებული სიმდიდრე ექნებოდათ. ექნებოდათ თქვათ იარაღი, რომ წინააღმდეგობა გაეწიათ, არაფერი. მათი იარაღი იყო ლოცვა, მათი სიმდიდრე იყო მათი სარწმუნოება. და ეს ვერ აიტანა მტარვალმა. აი თუ თქვენ დააკვირდებით და ალბათ ბევრს შეგხვედრიათ ძველი ფრესკები, რომელზედაც თვალები არის დათხრილი. ძალიან საინტერესოა, რომ ანალოგიური ქმედება აი ბალკანეთზე თურქების მიერ დაპყრობილ ქვეყნებში, აი თქვათ საბერძნეთი თუ სერბეთი თუ ბულგარეთი, აი თურქები აკეთებდნენ ამას, თვალს თხრიდნენ. და ასეთსავე ქმედებას ჩადიოდნენ ათეისტები, ბოლშევიკები. რა ფრესკას რას ებრძვი? რას ვთქვათ ომს გიცხადებს თუ რას? მაგრამ ის მზერა, რომელიც გადმოდის წმინდა გამოსახულებიდან, ეს მზერა აუტანელი. გაბოროტებული სულისთვის. ამ მზერას ვერ იტანს და ამიტომაც ცდილობს პირველ რიგში, რომ ეს პირსახე და თვალები დაუზიანოს წმინდა გამოსახულებას. და ასეთივე მამხილებელი იყო მტარვალთა სინდისისათვის ქვათახევის მოწამეთა სარწმუნოება, მათი გალობა, ის რომ მათ უარი თქვეს სჯულის შეცვლაზე. ჯერ შეურაცხყოფა მიაყენეს, მაგრამ შეურაცხყოფა რო არ იკბარეს, მერე უკვე ტაძარში გამოკეტეს და ცეცხლს მისცეს ყველა, ვინც თავი შეაფარა აქაურობას და ვინც ცხოვრობდა მონასტერში. მაგრამ უფალმა განადიდა თავისი მადიდებლები. განადიდა იმით, რომ მათი მოწამეობა ერმა მაგალითად დაიყენა. მაგალითად ღვთის და ერის ერთგულებისა. მაგალითად სულიერი სიმტკიცისა.
და ქვათახევის მონასტერი ქართლის სამეფოში იყო პირველი მონასტერი, ასე იხსენიებენ მას მეფენი და კათოლიკოსნი საქართველოისა. და იზრუნვა ამ სიწმინდის შენარჩუნებაზე ჩვენმა წინაპარმა რამდენადაც შეძლო არ დაიშურა ძალები და აღადგინა მონასტერი როგორც სიმბოლო ქართველთ გაუტეხელობის და ღვთის ერთგულების. და დღევანდელ დღესაც ჩვენ ამ ერთგულებას და სარწმუნოებას ქვათახევის მოწამეების მივაგებთ პატივს ძვირფასო ძმანო და თანო. ზოგჯერ ჩვენ ფიქრობთ, როდესაც ვკითხულობთ წმინდანთა ცხოვრებას, საქართველოს ისტორიას, რომ ეს ყველაფერი წარსულში იყო, ეს შემოსევები, აოხრება და ომი, მაგრამ უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში ჩვენ რამოდენიმე ომი გამოვიარეთ სამწუხაროდ. შიდა დაპირისპირებაც და გარედანაც შემოსევა. ჩვენს ირგვლივ რო დავაკვირდეთ, რამდენი ომის კერა და არც ისე შორს მგონია, რომ ძალიან შორს არის, ან იყო ძალიან შორს სირია, ირანი და თუნდაც სომხეთი და აზერბაიჯანი. დღეს, როდესაც მშვიდობაზე ლაპარაკობს, ყველა ვხედავთ, რომ მშვიდობა კი არ არის. არამედ დაძაბულობა მატულობს. უკრაინა, რუსეთის დაპირისპირება, ირანის მოვლენები, ლიბან, ისრაელის და ასე შემდეგ. და ჩვენ ძვირფასო ძმანო და დანო გულისხმობთ, რომ ის რაზედაც ჩვენ შეიძლება დღეს ზრუნავთ და რაზედაც ნერვიულობთ, ეს ყველაფერი წარმავალია. მატერიალურს გულისხმობ. ჩვენ კი გვაქვს საფიქრალი, რომ ჩვენ შვილებს განათლება მივცეთ. ვაჭამოთ და ვასვათ, ჩავაცვათ. მაგრამ ამასთან ერთად უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენს შვილებს სარწმუნოება უნდა ჩაუნერგოთ გულში. და სარწმუნოების ჩანერგვა მე ახლა რაც არ უნდა მოვინდომო, შეიძლება ძალიან ახლობელ ჩემ ადამიანსაც ვერ ჩაუნერგო. ეს არის ღვთის მადლით. მადლმა უნდა გაუხსნას გული, მეც უნდა გამიხსნას და იმასაც, ვისაც მე ვესაუბრები, ვისთვისაც მე მინდა, რომ მან ღმერთი შეიცნოს,
და იქონიოს კავშირი უფალთან. ამას აკეთებს მადლი ქრისტესი. და იმისათვის რომ ეს მადლი მოვიდეს ჩემთან და ჩემს მოყვასთან, მე ქრისტე უნდა მახსოვდეს ჩემი ცხოვრების ყოველ დღეს. მე უნდა ვლოცულობდე ჩემი ახლობელი და მოყვასისათვის. ღმერთს უნდა ვთხოვდე და ვიყო მისთვის ამავ დროს მაგალითი ქრისტიანული ცხოვრებისა. ჩვენ ფრიადოსნები ვერასოდეს ვერ ვიქნებით უფლის წინაშე. და ამას არ გვთხოვს ჩვენ უფალი და ამაში არ არის ჩვენი მიზანი. ჩვენ გულში უნდა გვყავდეს ქრისტე და რამდენადაც შეგვიძლია, როგორიც არის ჩვენი ძალა, იმდენად გულწრფელები უნდა ვიყვეთ ქრისტიანულ ცხოვრებაში. და მაშინ ჩვენი მოყვასიც დაინახავს რა ჩვენს ქმედებებს, ამას დაუკავშირებს სარწმუნოებას, იტყვის რომ ჩემი მშობელი თუ ჩემი ძმა თუ ჩემი ახლობელი მორწმუნე ადამიანია. ერთხელ ერთმა იაღოველმა ასეთი რაღაცა მითხრა: აიო, თქვენო ლაპარაკობთო სახარებაზეო და როგორ უნდა დავეჯერო მე თქვენი, ასე ვთქვათ, ეკლესიური ადამიანებისო, აგერო რაღაც 2 დღის წინო თვრალი იყოვო, გალეშილიო და უკაცრავა და დედას იგინებოდა. მე ვიცი ახლა ვთქვათ იმ ადამიანის მდგომარეობა და მე ვიცი იმ ადამიანის სინანულიც. მაგრამ იმ იაღოველისთვის ეს სინანული, ასე ვთქვათ, უცხოცნებაა საერთოდ. იმას ეს არ ესმის. არც თვლის საკუთარ თავს ვალდებულად რომ გაიგოს. ის გარეგნულ მოქმედებას ხედავს. და ამიტომ მათ ძვირფასო ძმანო და დანო, ჩვენ ქრისტიანები მარტო ტაძარში კი არ უნდა ვიყვეთ და თქვა დილა საღამოს 10 წუთის განმავლობაში დილის და საღამოს ლოცვას რო წავეკითხავთ. არამედ ჩვენ ქრისტიანები უნდა ვიყვეთ ყოველდღიურად. და გვინდოდეს ყოველდღიურად ქრისტიანობა. და რასაც ვერ შევძლებთ, რასაც არ ეყოფა ჩვენი ძალები, მოწყალე ღმერთი, სნეულთა მკურნალი და ნაკურნაველთა აღმავსებელი, თავისი მადლით შეავსებს, გაგვაძლიერებს, გაგვამხნევებს და თავისი მოწყალებით შეგვინდობს კიდევაც. ჩვენ ვერ ვიტყვით რომ იმ მოწამეთა შორის, რომელიც აღესრულა ქვათახევში მოწამეობრივად, ყველა იყო სანიმუშო ქრისტიანი. რა თქმა უნდა არა, მაგრამ მათ ჰქონდათ სულისკვეთება ქრისტიანული. და მზად ყოფობით ქრისტესთვის თავის დადებისა, მათ
მიიღეს მოწამეობრივი აღსასრული და დღეს არიან ჩვენი შემწენი და მეოხნი წინაშე ღვთისა. ყველას შეგვეწიოს მათი მეოხება. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. მრავალს დაესწარეთ.